დღეს წითელი პარასკევია, ღვთისმსახურება იესო ქრისტეს ჯვარცმას ჩვიდან გარდამოხსნასა და დასაფლავებას ასახავს. დიდი პარასკევი დიდი მარხვის ყველაზე მძიმე დღეა. ამიტომ წაძარში წირვა არ სრულდება, რადგან ადამიანთა ცოდვებისგან გამოსახსნელად უფალმა საკუთარი თავი მსხვერპლად შეწირა. დღეს ყველა ტაძარში ღვთისმსახურება 2 საათზე დაიწყო, რადგან იესო ქრისტეს ჯვარზე სწორედ 2 საათზე აღესრულა. დღეს სამეუფლო ჟამი სრულდება, რომლის დროსაც უფლის ნების შესახებ სახარება იკითხება. საღვთო ლიტურგია ბათუმისა და ლაზეთის ჩრდილოეთ ამერიკისა და კანადის მიტროპოლიტმა მეუფე დიმიტრი მაღავინა. ხელთა უფრიეს ყოველის სამს ძველის მისა გაფენილ გლოვარე გულითა. დღეს გამოძენდება გარდამოხსნა. გარდამოხსნა ღვთისმშობელმა დაიტირა უფალი იესო ქრისტე. დღეს მართლმადიდებლისთვის, ყველა მართლმადიდებლისთვის არის მუძიმესი დღე და მოძღვრის კურთხევით ყველა უნდა იყოს წყალზე და ყურზე, ყველა მართლმადიდებელი ქრისტიანი. დღევანდელი დღე გამოირჩევა ყველაზე მეტად ამ დღეებს შორის, იმიტომ რომ წითელი პარასკევია, დღევანდელ დღეს მოხდა ჯვარცმა იესო ქრისტესი და მისი სისხლით მოხდა გამოსყიდვა მთელი კაცობრიობის ცოდვებისაგან, ეშმაკისაგან, მისი ძალაუფლებისაგან და ხსნადა შველა მოევლინა ამით კაცობრიობას. და ამიტომ დღევანდელ დღეს უფრო მეტი საჭიროება არის, ვთქვათ, უფრო მეტი ლოცვა, ძიმე მარხვა